გამარჯობა მეგობრებო. ეს ვისაუბრეთ მე-9 მძიმე ფრანგულ ტანგზე IMX M91-ზე. ალბათ ჩემ სტრიმებზე არაერთხელ გინახიათ, რომ ამ ტანკი ვთამაშობ და აი ავიღე 3 ნიშნული და ახლა უკვე გვაკუფლება, რომ შევაფასოთ ეს ტანკი და ვისაუბროთ მის ვარგისიანობაზე. რამდენად ვარგისიანია, რამდენად გამოდგება დღევანდელ რანდომში. კონკრეტულად ეს ბრძოლა არ არის ბრძოლა 3 ნიშნულზე, რადგანაც როცა ბრძოლის შემდეგ გამოვედი და მინდოდა რეპლეი შენახო, აღმოჩნდა რომ რეპლეი არ იყო ჩაწერილი, რატომღაც მე მქონდა მითითებული რომ რეპლეები ყველა უნდა ჩაწერილიყო, მაგრამ რატომღაც შეცვალა თამაშმა და გადაწყვიტა რომ არ ჩაეწერა საერთოდ არც ერთი რეპლეი, არც ბოლო და აკენა უბრალოდ ჩაწერებზე არა. შემდეგ შევედი ბრძოლაში, ორი ბრძოლა შევედი და უკვე მეორე ბრძოლაში იგივე რუკაზე, იგივე რესპზე, აი ამ ბრძოლას ხედავ თქვენ და წავედი და იგივე პოზიციიდან ვითამაშე. ფაქტობრივად ეს არის იმ სამნიშნულიანი ბრძოლის იდენტური ბრძოლა, თითქმის 100% ერთი იმის განსხვავებით, რომ აქ მეათე დონის ტანკები არ არიან, იქ მეათე დონის ტანკი იყო რამოდენიმე. რაც შეეხება IMX-ს, ეს არის ეს ახალ გეიმპლეის ეს ტანკი არ გვთავაზობს. ამ ტიპის ტანკები მსგავსი სტილით სათამაშო თამაში საერთოდ ბევრია. მეცხრე დონეზეც არაერთი ტანკია, MA3, AZA, მეცხრე კონკერორი, Type 68, მეცხრე იოხი, მოკლედ ბევრია ეს ტანკები. ალბათ არაერთხელ თუ ამითი არ გითამაშიებს მსგავსი ტანკებით გითამაშიეთ და თუ gameplay მოგწონთ, აი ეს რომელიც უფრო ლულის დახრით ითამაშება და კოშკურის ჯავშნით, ვფიქრობ აი ეს ტანკიც უნდა მოსინჯოთ და მოსინჯოთ და ითამაშოთ. რაც შეეხება სირთულეს, რამდენად რთულია თუ არა სამნიშნულის აღება, აი მე-9 დონეზე არის 34 მძიმე ტანკი, 34 მძიმე ტანკ შორის სირთულით IMX-ი არის მე-4, ანუ პირველი 3 არის კონცეპტი, ობიექტ 752 და Tiger Mouse-ი, ეს სამივე სააქციო ტანკია და შემდეგ უკვე მოდის IMX-ი. IMX 3 ნიშნულისთვის ჭირდება 3531 და აი რომ შევადაროთ კონცეპტ 1-1-ს, რომელიც პირველი არის, კონცეპტი ჭირდება 4560. ნუ თითქმის ზუსტად 1000 მეტი არის კონცეპტებზე საჭირო იმისთვის, რომ აიღოთ მესამე ნიშნული. და ზოგადად ხაზის ტანკებს შორის, რომლებიც აი ესე ითამაშება როგორც ჩოვლებრივი ტანკები, რომელიც რაღაც აქციებში არ არის, იმ ტანკებს შორის ყველაზე რთული აი ეს ტანკია IMX-ი, ამაზე არის ნიშნული საღება. ეს ის მომენტია, როცა სოსომ შემოგთავაზა მე გაგას და საშას, რომ თუ მეცხრე კონკერორზე ავიღებდით სამნიშნულს 100 ბრძოლაში, ვაჩუქებ და 10000 გოლდს და როცა თამაშობდით, როცა მე ვთამაშობდი კონკერორითაც ვთამაშობდი და თან ამ ტანკით შევდიოდი ბრძოლაში და კონკერორზე რა მოგახსენო, ჯერჯერობით არ ამიღია, მაგრამ ამ ტანკზე უკვე ავიღე. იმის და მივხედავ, რომ კონკერორზე უფრო ადვილია სამი ნიშნული საღება ციფრების მიხედვით, იქ 3200 რაღაცა არის საჭირო, აქ 3500-ზე 3531, ამიტომ აი ესე მოხდა, რომ მოკლედ ამ ტანკზე ავიღე სამი ნიშნული და აიგე ბრძოლასაც ხედავთ. ამ ტანკში გაერთიანე აი ყველაფერი, ამ ტანკს ყველაფერი აქვს ცოტ-ცოტა კარგი, ცოტ-ცოტა კარგი აქვს გაერთიანებული და შესაძლებლობაში იძლევა რაღაც ესეთ ძალიან სტაბილურ მეცხრე დონის მძიმე ტანკს. ხრეტა გვაქვს 315 ვეკალიბრული ჭუბებით, ეს არ არის არც 320 ან 330 ეს კუმულატივებით, რომელიც აი მანძილზე ხრიტავთ. ეს არის ჩემი აზრით აი ნორმის მინიმუმი არის მძიმე ტანკისთვის 315, რაც აი
ესე დისკომფორტის ზღვარზეა რა, აი 310 რო ქონოდა უკვე კომფორტული აღარ იქნებოდა ზოგიერთ სიტუაციაში თამაში. აქ ამტანს ასევე მეორე ალტერნატიული ლულა, რომელსაც ალფა აქ 470 ამ ლულით, ამ ლულაზე ალფა 400 გვაქვს, მაგრამ იქ ხრეტა გვაქვს ძალიან ცოტა. 270 მმ-ია ხრეტა, ხო 200 როცა 315 მმ-ს ავთვლი მე კლად კომფორტულად, ახლა 270 ხო რამდენად არაკომფორტული იქნება, აქ არტილერია მესვის კარგად გემრიელად. ამიტომ მე მითამაშია იმ ლულითაც და ჩემი აზრით ამ ლულას ალტერნატივა არ აქვს. ასახად ეს ლულა უკეთესია. ლულის დახრა გვაქვს მინუს 8 და ეს ზემოთ ჩამოთვლილ ტანკებთან შედარებით ყველაზე ნაკლებია, იქ ყველას მინუს 10 აქვს, ტაიპ 68-ს მინუს 12 აქვს და ამიტომ მთლად აი ყოველთვის კომფორტულად ყველა რელიეფში შეიძლება თავი ვერ იგზოთ. ასევე მეტაურის კოშკურა და მის გვერდით კოშკურა საკმაოდ დიდია და თუ ლულის დახრით არ თამაშობ და სპირისპირ თქვა ერთ ციფრეზე ვდგავართ ტანკებთან, ძალიან ადვილად ხრიტავენ ამ ტანკს კოშკურებში, ასე რომ ესეც ყურადსაღები მომენტია და გასაფრთხილებელი. აქ უკვე ერთი გასროლა დავრჩი და შესაბამისად ცოტა ფრთხილად დავიწყე თამაში, მაქსიმალურად მოვეფარე არტილერია ისრის, წაიღო ჩვენი მოკავშირე, ამიტომ აქ ცოტა ხანი შევიმალე, არ მინდოდა არტილერიას დროზე ადრე გავეშვი ანგარში და აი დაველოდე მოვლენების განვითარებას. და T-30 მოვიშორეთ რა, უკვე ახლა წავედი წინ, ეს 75 გამოდის, ну იქ ბაზაზე მივიდა ჩარფუტური, ჩარფუტურს იქ ბაზაზე მოკლავენ, ჩვენ აქ S75-ს გავუშვებთ ანგარში და ჩვენი მოკავშირეები ესეთ მთელი სიამაყით აიღებენ ბაზას, რა თქმა უნდა არტილერიას ამ სიამოვნებას არ დამიტოვეს, არტილერია არ მომაკვლევინეს. ეთყობა თვითონაც არტილერისტები იყვნენ, აი ტრასე რიჩარდ და ქალაქში დგას ეკლესიასთან და შეიძლებოდა მისვლა და არტილერისტის დაშჯა, მაგრამ თვითონაც როგორც ჩანს არტილერისტები იყვნენ და დაზოგეს ერთმანეთი. გადავიდეთ ჩემ უკვე საბოლოო შედეგებზე. მე როგორ ვითამაშე ბოლო ბრძოლები იმისთვის, რომ სამინიშნული ამეღო, აი ხედავთ, რომ ბოლო 16 ბრძოლაში საშუალო ზიანი 3651 არის. როცა ვსაუბრობ მე ზოგადად რამდენია საჭირო სამინიშნულისთვის, ეს იგულისხმება ნასროლიც და განათებულიც. ანუ ამათი ჯამი არის საჭირო, რომ ანუ ორივე ითვლება. Ну, მე აღარ დამჭირდა განათებული, იმიტომ რომ ნასროლი მქონდა სრულად საკმარისი იყო იმისთვის, რომ სამინიშნული ამეღო. ზომიერი ტანკია ყველანაირად, ალბათ ესეთი ტანკები რაც მეტი იქნება თამაში, უფრო კომფორტული იქნება თამაში. კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ითამაშეთ AMX-M4-51-ით, ლაიქები და კომენტარები ეხმარება არხს და ვიდეოს განვითარებაში, ასევე ველი თქვენი გამოხმაურებას. დროებით მომავალ შეხვედრამდე.